Odznam ale tu rozkvala mači od mači od GB Bayern, meran spas mi zvedla z mači nita principu Litneba. Meta Ludin outsider, Sion Zlobilo z Gagra, Dinamo Šakhtoba u principu Losi Litneba, Spartak i Bila Šakhodrov. Olive Gunstep ne stana bari šansi, a čudova u Zgliero Šoris Mokos Tumca je s mači, sva mači s Šedek Zeca, da mogi da buli. Nešu da radgo zem opi vidjoče, za stafon s maskin zvedz. Kolkatiki sagotav stadion za Torpedos Mirovs. Pasundelas, mesmane de tori shakhodra dubai matan, antovshit, zumbulus baia sagnao de mtsine shakhodra moutsia, kasulaze kaknis mokra champion zestapontan, imerlema shakhodra minimaluri angarishi praktik nali moides, esakhtadarte boliku, shakhodris tamtavrobande randomine tsutit adre, rivalashulma standartuliran gaitana da saukhtar gunts gamartiba moutana. Zestaponi baia shakhodrashi autourebit maskinzlebi damoirchevden pirveli tsutebidan, tuntsa baia sakhodra fakhtelema tsotakhanshi საკუთარი სქემა დაუპირისპირეს მეკოთეს პირველ ტაიმში, მასპინძელთაგან მუჯირი და რაჟამაშვილი დაემუხნენ მეკოთეს მომლებას ბუთი, სტუმართა კარი ძელს გაართვეს. ცოტა ხანში საგოლე მომენტს თვითონ ზესტაფონი გადაურჩა, თუმცა კუტავას დარტყმული კვასხვაზე მოიგერია. მეორე ტაიმში ისევ მასპინძლები გაარტიუდნენ, მეკოთეს სახეფათო გოგიაშვილმა და შარიფაძემ შეუტიეს. გოლისგან ძელმა ზესტაფონი მეორე დღესაც როცა გიორგიონიანს ბუთი აეშვა და საკუთარ კარში გაგზავნა გამოვარდნილი ბუთი ხასთან დაესა და შემდეგ სიტუაცია მსვლელებმა გამოხდეს. ამ ეპიზოდში ბაიას ფეხბურთელები თავად არბიტს მიუთითებდნენ, რომ ბუთმა ხაზი გადაკვეთა, საქს გადაწყვეტილება არ შეუცვლია. უთებო თამაშის დამთავრებამდე 10 წუთი დაგრე გავიდა, რომელიც სტანდარტებს მოყვა. ჯარიმადი ჩინებულა გრიბალაშვილმა შეასრულა და საკუთარ გუნდს 3 ქულა მოუტანა. გატანილი გოლიდან ზუსტად წუთში ზესტაფონი აშკარა გოლს გადაურჩა. სიხარულიას მოწოდებული ბურთი პაჟკერიან ტაში თავით გაგზავნა და ბურთი ძელს მოხვდა. დამატებაზე კი გაბედავამ ძლიერად დააყვა, თუმცა პასკაზე გადაეღო და საკუთარი გუნდი გოლის განიხსნა. მატჩი კი მასპინძელთა გამარჯვებით გაკეთებული დასრულდა. შეკრების პირველი ეტაპი დაასრულა საქართველოს 17 წლამდე ნაკრებმა ნოდარ აკობიას გუნდმა. შეკრების პირველი ეტაპი მთლიანად ფიზიკურ დატვირთვებს დაუთმო. რაც შეეხება შეკრების მეორე ეტაპს, საქართველოს 17 წლამდე ნაკრები უახლოეს ხანში კვლავ შეიკრიბება და ისე ბაიას ბაზაზე. სავარაუდოდ აპრილში კი პირველი სერიოზული გამოსხაველი სამ ნაკრებს და საქართველოს 17 წლამდე ნაკრები 4 ტურნირში ჩაედნება, სადაც ჩვენ გუნდთან ერთად სომხეთის, აზერბაიჯანისა და თურქეთის ნაკრები გუნდები ასპარეზებენ. საქართველოს 17 წლამდე ნაკრებმა შეკრების პირველი ეტაპი დაასრულა ბაიას ბაზაზე 10 დღის მანძილზე. ნოდარ აკობიას შეკრებები ფიზიკურ დატვირთვებზე იყვნენ გადასულნი. აკობიას განკარგულებაში ამ ეტაპზე 23 ფეხბურთელი იყო. 17 წლამდე ნაკრების ხელმძღვანელ შეკრებაზე ბაიას 8 ფეხბურთელი ყავდა. შეკრების პერიოდში ნაკრების ახალგაზრდა ფეხბურთელებმა მხოლოდ ერთი ამხანაგური შეხვედრა ჩაატარეს და ბაიას ჩაბუქა ლიგის გუნდს შეხვდნენ. 1992-93 წლებში დაბადებულმა მოზარდებმა ნაკრები გუნდი 3-0 დაამარცხეს. შეკრების პირველ ეტაპზე აკობიამ ეს ერთადერთი შეხვედრა იყმარა. ჩემმა მაქსიმალურად გავიარეთ, ყველაფერი გავაკეთეთ, რასაც გვეუბნებოდნენ და რაც შეგვეძლო რას ყველაფერს ვაკეთებ და ჩემი აზრით ნორმალურად დასრულდა ეს ნაკრები შეტყობა. პირველი ეტაპი შეგვიძლია სავსებით დამაჯერებლად ჩავედა, ძალიან კარგი იყო მომზადების საწყობები. ეს უფრო იყო გაცნობითი, რა თქმა უნდა, ალბათ სპეციალური პროგრამა და ჩაუდარეს პოზი კალესანი შეგვიძლია დავაზუსტოთ პრინციპები და ჩებაგუნში საჭიროებს კიდევ მოძადებაში საქართველოს დაგეშვებას ჩვენ დავეცადეთ რამოდენიმე კანდიდატებს რომ სხვადასხვა რეგიონიდან მოვიწვიეთ შეხედეთ დასასრულებლად ჩვენ ვიუჯებით კომპანიაში საქართველოს 17 წლამდე ნაკრები 4 ტურნირის გამართვამდე შეკრებას ისე გაუვლინდა სავარაუდოდ ისევ ბაიას ბაზაზე. 17 წლამდე ნაკრებისთვის სწორედ 4 ტურნირი იქნება პირველი სერიოზული გამოცდა. დაგვიბადეთ თანა ფეხბურთის მოყვარულებისთვის. საქართველოს 19 წლამდე ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოსტი და გიორგი დევდარიანი საკუთარი სურვილით გადადგა. დევდარიანის ხელმძღვანელობით ამასაგეს ნაკრებმა ელიტ რაუნდის შესარჩევი ციკლში წარმატებითი ასპარეზა და ელიტ რაუნდის საგზურიც მოიპოვა. რამდენიმე ხნის წინ კი გიორგი დევდარიანი თბილისის დინამოს თავად მწვრთნელად დაინიშნა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წესდების მიხედვით ნაკრების ხელმძღვანელს კლუბის მთავარი მწვრთნელის პოსტზე მუშაობა ეკრძალება კანონით, თუმცა დევდარიანი ელიტ რაუნდამდე მაინც რჩებოდა დღემდე საქართველოს 19 წლამდე ნაკრებში. დღეს კი მან გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა.
დასრულდა ამხანაგური საერთაშორისო ტურნირი კრივში, რომელიც სანეგრელოს კრივის ფედერაციის ეგიდითა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის დაფინანსებით ჩატარდა. ტურნირმა ორდღესგასთანა და ამ შეჯიბრებას ენგურ ქაღალ კომბინატის სპორტ კომპლექსმა უმასპინძლა დასრულებული ეტაპი კი გუშინ შედგა. ორი დღის განმავლობაში ენგურ ქაღალ კომბინატის სპორტ კომპლექსმა კრივის საერთაშორისო ამხანაგურ ტურნირს უმასპინძლა. ტურნირში მონაწილეობა ქართველ მოკრივეებთან ერთად 14 სპორტსმენებმაც მიიღეს. თურქეთის წარმომადგენლობას ტურნირის სტატუსით იყო მოწვეული და მათ 20-მდე მოკრივე უახლეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს შეჯიბრება მეგობრულ ხასიათს ატარებდა, სანახაობრივად მაინც საინტერესო გამოდგა. ამ ტურნირში კარგად ასპარეზა ზუგდიდელმა სპორტსმენებმა. ყველაზე შედეგიანი რეზულტატი კი შოთი ქუხაბურძემ მიაღწია. ატარებდნენ მეგობრულ შეხვედრებს, ძალიან საინტერესო და საკმაყოფილო სანახაობრივად კარგბრძოლები იყო და კარგად ჩატარდა ბრძოლები. საერთაშორისო ამხანაგური ტურნირი სამეგრელოს ზემოსვანეთის კრივის ფედერაციის ეგიდით და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის დაფინანსების შემდეგ გამართულ სპორტსმენებს კი ლაზიკას თასი და დიპლომები გადაეცა. ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა შეხვედრა კრივში, რომელშიც მონაწილეობდა თურქეთის გუნდი იყო მოწვეული. ეს უფრო მეგობრულ ხასიათის შეხვედრები იყო და მეგობრების მიზნით. სტუმრად ყავს თურქეთის მოკრივეები. სანახაობრივად ძალიან საინტერესო და აზარტულია მაყურებლისთვის. ასე რომ ეს იქნება ყოველწლიურად ჩვენს ქალაქში. პირველი პრეცედენტი, რადგან ჩვენ ზუგდიდმა უფრო ძალიან დიდი საფუძველი ჩაუყარა რეგიონში კრივის განვითარებას და მიხარია, რომ ამ ყველა დიდი პროგრამა ეწყობა რეგიონში სპორტის პოპულარიზაციას და ჩვენ გამგებარი ამტომაც არის შემთხვევა გარარის, რომ თურქეთის გუნდი ჩამოვიდა დღეს და ეს არის ის ასაკი ჩამოგები, რომლებსაც ჩვენ ძალიან დიდი მედეს ამყარებთ. ამხანაგური საერთაშორისო ტურნირი მომავალ წელიწადსაც გაიმართება და ამ ასპარეზობაში სპონსორის სტატუსით მოწვეული სხვა ქვეყნის წარმომადგენლები იქნებიან. სამეგრელო ჩემპიონატი ჭადრაკში 5 დღე გაგრძელდა, რომელსაც ზუგდიდის საჭადრაკო სკოლა მომასპინძლა. ზუგდიდის საჭადრაკო სკოლის აზრდილებმა ამ ჩემპიონატზე 8 საპრიზო ადგილი დაიკავეს. ხსნათ ჩვენ სიუჟეტში. 23 თებერვლიდან 26 თებერვლის ჩათვლით ზუგდიდის საჭადრაკო სკოლაში გაიმართა სამეგრელო ჩემპიონატი ჭადრაკში 7 და 14 წლამდე გოგონათა და ჭადრაკთა შორის. ხუთდღიანი ასპარეზობის ბოლოს გამარჯვებულებს გამოვლინდნენ. ზუგდიდის საჭადრაკო სკოლის მოსწავლეებმა ამ ჩემპიონატში 8 საპრიზო ადგილი მოიპოვეს. 7 წლამდე გოგონათა შორის მეორე ადგილი თეკლე ბეჭვაიამ დაიკავა. 9 წლამდე გოგონათა შორის კი პირველობა ნაია ბეჭვაიამ მოიპოვა. 10 წლამდე ჭადრაკთა შორის კი ადგილები ასე გადანაწილდა: პირველი ადგილი საბა შებანია, მეორე გიორგი კოხალიშვილი და მესამეზე გიორგი მესხებავიდნენ. ამ ჭადრაკთა შორის მესამეზე გიორგი ბეჭვაია აღმოჩნდა, ხოლო ამავე ასაკში გოგონათა შორის მეორე მესამე ადგილები მარიამ საჯაიამ და სიდონია ბეჭვაიამ დაიკავეს. ჩატარდა სამეგრელოს ჩემპიონატი და მე მივიღე მონაწილეობა 10 წლამდე გოგონათა შორის. 7 ტურიდან ავიღე 6 ნახევარი ქულა და გავედი პირველ ადგილზე და ამით ჩემ მასწავლებლებს ვუხდი მადლობას. მე ვღებულობ მონაწილეობას სამეგრელო ჩემპიონატში 15 წლამდე ვაშთა შორის. 7 შესაძლებლობიდან დავიკავე 5 ნახევარი ქულა და გავედი პირველ ადგილს. ძალიან მიხარია, რომ გოგონათა შორის პირველი ადგილი დავიკავე. 10 წლის ჩემპიონატში შორის დავიკავე პირველი ადგილი და ძალიან მიხარია. იმედი მაქვს მომავალშიც პირველ ადგილს დავიკავე. ჭადრაკში რეგიონის ტერმინალებზე ასპარეზობა უახლოეს ხანში ხობში გადაინაცვლა, სადაც ზუგდიდის საჭადრაკო სკოლის მოსწავლეების მიიღებენ მონაწილეობას. კოგონს ძალიან წინ გადაგდგმული ნაბიჯია რეგიონში, აშკარად უკვე ესეთი რაიონები ჩაერთნენ, რომლებიც მანამდე მონაწილეობასაც კი ვერგებულობდნენ და ახლა უკვე საპრიზო ადგილებსაც კი იღებენ, ესენი არის მარტვილი, სენაკი, აბაშა. შემდეგი ეტაპი ამ რეგიონ ჭადრაკის ფედერაციას დაგეგმილია უკვე მარტის თვეში რეგიონის აბსოლუტური ჩემპიონატი, რომელიც ქალაქ ხობში გაიმართება. ჩემპიონატი საინტერესო წარმოადგენს, განსაკუთრებით საინტერესო იყო ფინალური შეხვედრები. ესე ისტორიულად შეჯიბრების დახურვის დღეს საფეხბურთო ტურნირში გამოდიან რეგიონის ჩემპიონები, მეორე მესამე ადგილის პრიზიორები, ასევე საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატების საზღვრის პლეიოფები. ჭადრაკები სამეგრელოს ზემოსვანეთის ჭადრაკის ფედერაციის მეთაზესებული თასები და ტიტულები გადაეცათ პრიზიორ მოჭადრაკებს. ჩემპიონატის ბოლოს ტრადიციულად გამარჯვებულთა დაჯილდოება შედგა, რომლებსაც თასები და სიგელები გადაეცათ. საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა პირველი გამარჯვება მოიპოვა 1000-ის მატჩში და საკუთარ მინდორზე შეიძლება ასე ითქვას პორტუგალიის ნაკრები გაანადგურა ანდარჯიტო 12-7. ქართველი ბორჯღალოსნები მომავალ შეხვედრას უკვე 10 მარტს გამართავენ გასულაზე და რუმინეთის ნაკრებს დაუპირისპირდებიან.
ჩვენ დღეს ამით გემშვიდობები, შეხვედრით მომავალ შაბათს, გადაცემის ბოლოს ტრადიციულად ვიდეო კოლაჟის დროა, ნახვამდის.